ფსალმუნი დავითისა, 41. ვითარცა სახედ სურინ ირემსა წყაროთა მიმართ წყალთასა. ეგრე სურინ სულსა ჩემსა შენდამი ღმერთო. სწყურინ სულსა ჩემსა ღვთისა მიმართ ძლიერისა და ცხოველისა, ოდეს მე მივიდე და ვეჩვენო პირსა ღვთისასა. იქმნეს ცრემლნი ჩემნი პურად ჩემდა დღე და ღამე. რამე თუ მეტყვიედ მე მარადღე, სად არს ღმერთი იგი შენი? ხოლო მე ესე მოვიხსენე და ნუ გეშინისცი სულსა ჩემსა, რამე თუ განვლო მე ადგილსა საყოფელისა საკვირველისასა, ვიდრე სახლადმდე. ღვთისა ხმითა სიხარულისაითა და აღსარებისაითა, ხმითა მეტყისასწაულეთაითა. რად მწუხარე ხარ სულო ჩემო, ანუ რად შემაძრწუნებ მე? ესე ვთ ღმერთსა, რამე თუ მე ავუარო მას, მაცხოვარსა პირისა ჩემისასა და ღმერთსა ჩემსა. სული ჩემი შეძრწუნდა ჩემთანა. ამისთვის მოგიხსენო შენ ქვეყანით იორდანით და ერმონით მთით მცირით. უფსკრული უფსკრულსა ხადის ხმითა ზეგარდმოსაქანელთა შენთაითა. ყოველნი განსაცხრომელნი შენი და ღელვანი შენი მე ზეგარდამხდეს. დღისი ამძნო უფალმან წყალობაი მისი და ღამე გალობაი მისი. ჩემ მიერ. ლოცვაი ღვთისა მიმართ ცხოვრებისა ჩემისა. ვარქუ ღმერთსა მწე ჩემდა ხარ. რად დამივიწყებ მე, ანუ რად მწუხარედ ვრონინებ მე ჭირითა მტერისაითა? შემოსრვასა ძვალთა ჩემთასა მყვედრიდეს მე მტერნი ჩემნი, მეტყვიედ რაი იგინი მარადღე, სადა არს ღმერთი იგი შენი? რად მწუხარე ხარ სულო ჩემო, ანუ რად შემაძრწუნებ მე? ესე ვთ ღმერთსა, რამე თუ მე ავუარო მას, მაცხოვარსა პირისა ჩემისასა და ღმერთსა ჩემსა. ამინ.